Raspicrot, raundul knat, sa zvarze. Nu mi s-a mărit, haba moțoiul sistem, m-am dubăruit, am sagit că s-a obrot, mi-a dorit, mi-a colaze, nici nelovania, normalul s-a gerut discuția, mașinul s-a etugat, s-a spirulit în acadița mea, uite, teberoalși, mașina e scolas pe șefa sebe, bicul, asobit, tata se adeve, nici emu, dista panica, dar teliam, ba uite, mereu, ah, muștaro, teliam, Eriodis când m-a gândit la bășii, augustos și aprilie, ormoția ta se ademie, nici nu uide de darcea, dar ce ne pola gavide. Da, nu rad să-i hașe, dar ormoția ta se ascunde, dar cu ce sunt maștab și araferiare. Sunt berat, n-a clebia, uide, ritați gașine din asta, e moment. Da, igive, riski arsevos, tot ce nu mi s-a slăbit, și da, bila paracot, am problema, zero, m-am dulat arsevos, ați isterica și gadavid. E harat să-i hebe ușor, dar m-a damienit. Cine n-a gândit că gândesc, ai bitromelis teberol marci, e sa da mi-a nebiarian, romelis tavisic cevi, tavisic arcevan, ca urbian oms. Arunda nu și mănânci de oba, arunda nu crede lui Moclan. Da, să știm, de gândul, mati poziția za anga sa gebi. A când gavnere, ra poziția unde e coșt, ce n-a da mi-a, a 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 da mi-a, Chen rounda gawa ke tu tam shud khovash. Mian goni ulad moraluri pozitsias, tsori moraluri pozitsias adamionda shemoush. Da davekhmaro tam adamis. Meore sakitka chven shin dras vaketeb am momentshi, ro sam khals ushet, mitomedes es nakade izdeba. Da dagvavitsas ro rusetshi asobit 1000 kartveli tskhorobs. Teoriulad shveniari momenti es trulis khalkhe osado dabrundes. Ano teoriulad ia magalitad ve gavigero randomime ძალიან გაძრდა ბილეთები და სხვადასხვა ებრაული ორგანიზაციები ჩატერებს ქირაობენ რომ ებრაელები ის მოსკოვში არიან და ზოგადად რუსეთში გადაიყვანონ ისრაელში. Ანუ ნორმალური ადეკვატური ქცევაა რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გამოიყვანო და დაიცვა ეს ადამიანები, ხო? Ანუ სინამდვილეში ჩვენ შეიძლება 18000 არაფერი არის, შეიძლება რამდენიმე დღეში რუსეთმა ჩაკეტოს საზღვარი და ამით დამხობდეს ეს ნაკადი და უმუტესობა ეს ხალხი წავალა ეს ტრანზიტად გამოიყენა საქართველოს, მაგრამ tu am avut atunci un salvat potențial de 100 de ani. Poziția roa, s-a vorbit și au cătut, au chiar și mușat, dar așa, dacă mi-am văzut amura lui Kneba, da, am și amitom, ce nu e poziția roa, e s-a vorbit și mușat, da, asta e un da, am odrulot, vizrunot, și gnitro, maxim, da, la gebulot, și apoi am dit nakat. Hm, gebaton, am tu ca, piglotrom, dacă tu asa rac, asa tot gama clibă, rog. Are Kneba. Are vreo, ta vista, dar asta e roa, asta e manipulația, e baric, e bit, e sare, ce olibri manipulația, asta e nabot. E gibe, e bit, e tu și țin. Ara pri rachte boda, cu ecana și am bine, e cu irak zelde boda, e snaka, e da sabul, geam și factorul, e sul, ormuția ta simiu, e da, ha, am roa, asa uita ta si eu, raga se agule ca vin, da, și nega rachte boda, cu ecana se ha, e da sabul, geam și mi-a spus, bro, martla, bro, რაც გვაქვს ის იმაზევი ლაპარაკოთ და მე გადავხედოთ საგულის გამტარიანობას. Რამდენი შეიძლება შემოვიდეს იმ საზღვარზე, უბრალოდ ფიზიკურად რამდენი შეიძლება შემოვიდეს. 10000 აღმოჩნდა 10000. ეს ხო რატომ ხდება? რესპექტად ძალიან არის საჭირო. აი სტატისტიკა ძალიან კარგი სტატისტიკა ზნობნოში რამოდენიმე დღის მონაცემებს აჩვენებს. ამათ დღეში ხო სადღაც მე-5 თუ მე-6 დღე არის უკვე 21 რიცხვი, როცა მობილიზაცია დაიწყო. მობილიზაციის დაწყების მომენტიდან ბოლო დღეების ტენდენციას ხედავთ ესე შემოდის საშუალოდ 10-9000. ხო შეიძლება Ce am avut de smart la magram? Man, mi-e ce am avut de problemă. Aș fi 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 avut de problemă.
მოთხונה იზრდება ბინაზე, ძვირდება ბინას, როგორ არის ეს? ხო, პროდუქტზეც იზრდება და რაო, ყველაფერზე. და პლუს ადვას საქმეებს ამ ხალხს და ასე შემდეგ, ნუ ბევრი საკითხი. ხო, ნუ მართლა ბევრი საკითხი იყო. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მეც არანაირად არ ვახრობი რაიმე ნაცისტურ პოზიციებს, რომ ვიღაცის ნაციონალობით გავარჩიოთ ადამიანების საფრთხეს. როგორ მივხვდეთ რას პოზიცია და უნდა ფიქსირდებოდეთ ნორმალურ პოლიტიკურ გარემოში. და იმედია ამორჩეული ამას ყოველთვის დააფასებს. მეორე რაც იმედია სწორადაც დააფასებს და პირიქით იყოს. ძალიან ძალიან დიდი იმედია აქვს, რომ თქვენ არანაბეჭდეთ ხარს. ეხლა რაც ხდება, იმიტომ რომ ბოლო ენდია ის კვლევებმა აჩვენა ზუსტადაც, რომ სტრატეგია აღმაშენებელი ორ ნახელისუფლად და ამჟამად მოსახლეობა გაიგებს და არ მისცემს შეიძლება ნაცისტებს ყავს ნაცისტები და ფაშისტები ქვეყანაში თქვენ არ დაემატოთ. ეხა ეს ერთი, ეხა მეორე, ეკონომიკური არგუმენტს რაც ეხება, მე არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ ეს ის მაგალ მანიპულაცია. ეხა ჩვენ ხო ვიცით რომ ველოსიპედი რატომ გადმოდის ადამიანი? იმიტომ რომ იქ მანქანების რიგია, ველოსიპედი გამოსავალი უფრო სწრაფია და იქვე ხარეს რუსეთის ხარეს აქირავებენ ყიდიან ველოსიპედებს, სკუტერებს, რაღაცებს, რომ ეს სწრაფად, ხო, სწრაფად გადმოვიდნენ. ამიტომ ის ხალხი რომელიც ველოსიპედით გადმოდის ან მოტოციკლით რაღაც ის სხვა მიზეზის გამო არის ასე, თორე ისე მანქანით მივიდა. ან ბევრი ფულია? არა, შეიძლება ბევრი ფული არ ქონდეს, მაგრამ უბრალოდ ზოგადად ეს მანიპულატორული არგუმენტია თავისთავად, იმიტომ რომ თქვა ეხა მოსკოვიდან ველოსიპედით არ ჩამოსულა იქ. ეხა ეს ერთი, მე შემდეგ ნაწილი. ეხა ვიღოთ სამუშაო ადგილის ნაწილი. მე მგონი ეს ხო არასწორი. როდის შემდეგ მიგრაცია გახდა უარყოისა ცუდი მოვლენა. პირიქით ჩვენ ხო იმაზეც უხვათ რომ ხალხი ქვეყნიდან გადის. იმიტომ გვნობთ რომ ეს ცუდია, ხო? მაგრამ თუ ეს რო გადის, ესე იგი საწინააღმდეგო პროცესი კარგი იქნება, ხო? როდის შემდეგ გახდა კონკურენცია შრომის ბაზარზე ცუდი. მოხმარებელი თუ მიიღებს უკეთეს მომსახურებას, საბოლოოდან ჩვენ დოლოთი იზრდება. და ამიტომ პირიქით ზოგადად რაც უნდა მეტია მიგრაცია მით უკეთეს. ევროპას რატო მიგრანტების ნაკათთან? კი, იმიტომ რომ მათ აქვს სერიოზული პრობლემები შრომის ბაზარზე, იმიტომ რომ მათ აქვს შრომის კოდექსი, რომელიც გზავნის ხოლმე ადამიანებს გაშვება სამსახურიდან, ხელფასების შემცირება და ბევრ რაღაცას. მათ აქვს სოციალური სახელმწიფო, რომელიც ძალიან თავისი არის ბოროტება და ამიტომ ეს ხალხი რომ შედის ევროპაში, მე იღებს სოციალურ დახმარებას. სოციალურ დახმარებას იღებს, პენსიებს იღებს, სამედიცინო მოხმარებას. ჩვენ საბინიროდ არ გვაქვს. ჩვენ საბინიროდ იქამდე არ მოდიშ და შევტოპეთ ევროინტეგრაციაში. ხო, შეგიძლიათ თქვა, რომ ამ ქვეყანაში დეფიციტი არის არაკვალიფიციური მუშახელის და ეს ხალხი ამას აღარასრულებს. სამუშაო ადგილების პრობლემაზე ვსაუბრობ. როდესაც მერაკმაყოფილებს ბაზარის სამუშაო ადგილები ჩინეს მოქალაქეებს, შემოდიან რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც შივრები, უკუპროფესიონალი ვერ იქნებიანები არიან. ხო, ესე გამარჯვება. ანუ როგორც საბეჭდილება დამრჩა და მაყურებელი სავარაუდოდ ასეთ საბეჭდილებს იქნება, რომ რუსეთის მოქალაქეების ინტერესების დამცველი უფრო ხართ და მათი ადვოკატი ვიდრე საქართველოს და ქართველი მოქალაქეების. манипуляციები არის უბრალოდ თქვენგან. საქართველოს ხალხი რუსებს არაფერი არ მაქვს საერთო მართლა გეუბნები. მაგრამ ძალიან დიდი გეშენ კაცებს მუშაობაში შეიძლება არ არის სახუმარო ტერმინები. დღესდღეობით საქართველოსში რუსებს აქვს სასათბურე პირობები, ბიზნესების რეგისტრაცია და ასე შემდეგ. ამ ბიზნესებში არ გეგონოთ თქვენ რომ ვინმე საქართველოს მოქალაქე საქმდება. ისევ თავიანთი წრეები აქვს შექმნილი და ისევ რუსეთის მოქალაქეები საქმდებიან. შესაბამისად ქვეყანა ვერანაირ სარგებელს, ვერც ეკონომიკურ და ვერც სხვაგვარს ვერ იღებს, სხვაგვარს ვერ იღებს და არც ტურისტული მიზნებით ჩამოსული ადამიანები არ არიან, ახლა ისინი კიდევ ერთხელ ხაზგაუსავ და დავაფიქსებ. აქედან გამომდინარე, ძალიან გაკვირვებული ვარ, რომ საქართველოს პარლამენტის წევრი ზის ახლა და ამბობს, რომ ამ რუსეთის მოქალაქეების ინტერესები უნდა დავიცვათ და რაღაცა მორალზე და მაღალ მატერიებზე მესაუბრებით, თითქოს ჩვენ გიდათ გამოგვიყაროთ ახლა ამორალურები და ასე შემდეგ და ფაშისტებად გამოგიყვანა. გომელანთა არ არის სახანბარო ტერმინები, არ შეიძლება ფაშისტებად. არ შეიძლება ნაციონალიზმის სახელმწიფოში. 24 საათის განმავლობაში. მოდი, არ არის გასულები. დავასრულებინოთ. ეხა ისევ ეკონომიკას დაუბრუნოთ. პირველ რიგში, როცა ზოგადად, როცა მეტი ადამიანი მოდის, რაღაც მუშაობს, ეს უკვე კარგია, იმიტომ რომ ახალი პროდუქტები იქნება. მაგრამ ეხლა გადავხედოთ ზოგადად რა ხდება. ჩვენ თუ ამ ადამიანებს არ საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში ჩართავთ, ათ პენსიას მისცემთ და ასე შემდეგ, როდესაც ადამიანი ჩამოდიან, როგორ ცხოვრობენ? ხო, ისინი ან რაღაც დოლარს ქმნიან, ანუ ჩვენთვის რაღაცას აკეთებენ, ან ფული შემოაქვთ. ეხლა ეკონომიკური სარგებელი არა აქვს, ეხლა მესმის რომ შეიძლება გარკვეულწილად ამურალურად ჟღერდეს ის, რომ უკრაინაში ომია და ჩვენ ამ სარგებელს ვიღებთ, მაგრამ ის რაღაც თავობა ეხლა ტრაბახობს ეკონომიკურის დაგვაქვს. ხო, ეს ხო ამის მათ შორის ამ შეგარია. ასობით მილიონი დოლარი რომ შემოვიდა საქართველოსში, მათ შორის გზანელების, ეს ხო მარტო ის კი არის, რომ კაცო, რა არის ეკონომიკაში რა შეიქმნა? ერთს უბრალოდ რომ გასაგებია, მაგრამ დავასრულებ ჩემ
მიდიას. ამიტომ ეს ხალხი თუ ჩვენ ამ ხალხს ხელოვნურად რაღაც თავშესაფარი არ მივეც, თუ ხელოვნურად რატომღაც რაღაც სათათბურე პირობები არ მივეც, უბრალოდ შემოვიდნენ ეს ადამიანები, ან დასახლდნენ, ან ბიზნესი გააჩაღეს. რა შუალედური სტატუსი იცი? აი არაფერს ვერ გამოიჩენებს ამას. სხვა პროცედურები მუშაობს და აქ სულ სხვა ამბავია და ამაზე შეიძლება ვილაპარაკოთ. თუ ჩვენ ამ არაფერს არ ვაკეთებ და მე მომხრე რო არაფერი არ გავაკეთებ, შემოუშვდეს ადამიანები. სასტუმროში გაჩერდებიან, ბინას იქირავებიან, სამსახურში პოვიან. სასტუმროზე, ხაჭაპურის გაყიდვაზე, ჭიქაღვინის გაყიდვაზე დაფუძნებული ჩვენი ზრდა და სარგებელი ზრდა. აი ეგ არის ამორალური, ბატონო სანდრო. ხო და თუ აქ იმუშავებენ და ვიღაც ქართველი გაჩნდება ჩვენი მოქალაქე, რომელიც ამ ხალხს ას ბინას მიაქირავებს და სასტუმროში გააჩერებს, სამ საქმეს და ისწრებს სტუდენტები ვიღაცა. გუზია, ინფლაცია, გუზია, ბიზნეს მაზა. აღარ მუშაობს ეს ადამიანს. ხო და ეხლა ეს ეგ ამის შემდეგ თუ ვერ იპოვიან აქ თქო თავის ადგილს მე წავლენ სხვა ქვეყანაში. ბევრი ხო ასე მოიწეს აბოჯანში. ვიღაც რუსეთში დაბრუნდა თებერვლის შემდეგ, ვიღაცა თურქეთში გადავიდა, სომხეთში, ყაზახეთში ძალიან დიდი ნაკადია. ზოგი კომპანია მაგალითად, ერთი ბელარუს კომპანია 16 ადამიანი იყო ტიან გამომბარდა აქ IT სპეციალისტები მუშაობენ აქედან, ხო? მანდ ფარმას პროგრამა ჰქონდა, რომ დისტანციურად იმუშაოს ხალხმა საქართველოდან და აგრეთ თავისით კეთდება ეს და ეხლა რა შეიძლება საქმე, ხო? ანუ პრობლემა რა შეგომარეობს? ბინები ძვირდება, მაგრამ ისევ გახსოვთ ესე პანიკა, რომ ხუთჯერ გაძვირდა, ორჯერ გაძვირდა და ნუ ახლა ვიცი სხვადასხვა სტატისტიკა არის, საქსტატი არის, თბილისის კვლევა არის და ვიცი გაიზარდა 39%-ით წინა წელთან შედარებით და ხო და 19 წელთან შედარებით რაღაც დაახლოებით 30%-იანი ზრდა არის. და ბევრად ნაკლებია, ვიდრე კომპოსტო გაძვირდა. დამიჯერე. კარგი დამიჯერე. ხო და ცოტა, იმიტომ რომ ზოგადად ქვეყანაში ინფლაცია აქვს, ორნიშნა უკვე წელიწადზე მეტი და ამიტომ არაფერი გასაკვირი არ არის. ბინები ძვირდება. და გასაგებია რაღაცაზე გავლენას იქონიოს, მაგრამ ზოგადად რო ეს დავდებით ეკონომიკურ ეფექტი ქონდა, ხო უბრალოდ დავინახეთ. ხო და აქედან გავინარე დაშინება ადამიანების, რომ აგერ რაღაც კატასტროფა გვექნება ეკონომიკაში, კიდე რაღაც მოხდება. ეს რა განათხურებაც არ არის, მე მგონი ნორმალურია ხა რა საჭირო. არა, მე ახია და არ უყურებ. არ ხინათ უყურებ. ანტისახელმწიფოებრივი პოზიცია არის ეგ ჩემთვის. რაღაცა თეორიულობა ადამიანებს, ადამიანებს თეორიული შეხება, ძალიან რთული ვითარება. ფიქტიური შიშების შექმნა და მე ამ შიშების манипуляция. მაგალითად ის რომ სამუშაოდ გლებს დავკარგავთ, ეს არის ფიქტიური შიში. შიში რო ეკონომიკურად დაზიანებული, ეს არის ფიქტიური შიში. პრობლემა არის. ხო ეს ადამიანები მაგალითად თეორიულად რაღაც ეხლა ეგ არის სიმართლე დავასრულო ამ ადამიანებს ეს ადამიანები სამშაო ადგილებს დაგვარგავთ ცოტა შეიძლება იყოს გადაჭარბებული იმიტომ რომ ხა თუ იქ მუშაობს ქართველი სამრეცხაოში ქართულს ხوار გააგდებს რა და რუს ხوار სამშაო ადგილები რაც არა გქიმას ამას ხოლმე ვაკანსია არის და ეხლა და უსაფრთხოების არგუმენტი გავა სალონებში ხა ვაკანსია უსაფრთხოების არგუმენტი ხო გჭირდება გავარჩიო მე მგონი უბრალოდ ელემენტარული არგუმენტი უბრუნდება ისტორია კი ბატონო დავგროდეთ ისტორიის ვარც თუ ის რაც საერთო კავშირი ფინეთთან მომიდო და წიქით რომ დაიწყო განხილვა მე მგონი საბაკავშირის და რუსეთის შემდეგ გაჭირდებოდა არანაირი საბაბი მაგრამ დავიწყოთ რამის განხილვა არა არანაირი საბაბი რომ ომი დაიწყო ინვესტა ჩვენ ხო ვიცით ეხლა საბაბი შეიძლება ყოფილიყო ნებისმიერი რუსეთის მოქალაქეების და ფეს არ გახსენებს საკუთარი მოქალაქეების დაცვის მიზეზი თუ დაცვა უსაფრთხოების რაღაც ისა რაღაც თავის ჯარისკაცების დაცვა და უამრავი სხვა მაგრამ მაგ გულუფრულო უნდა იყოს რომ რუსეთის ომის დაწყება უნდა ამის გამო დაიწყებს რომ სხვა მოდის ვერ იპოვის ისტორიის რაშუაშია რა ეს ასლიცა ჩება ბოლო და მნიშვნელოვანი ნაწილი რომელიც საბოლოო ჯამში ეხება ამ ადამიანებს რომ შემოვლენ რა ვიცი, კრიმინალური სიტუაცია იქნება, თუ მართლა რაღაც ჯარშები და ხა ვიღაცა შეიძლება იმედიებს რაღაც ჯარშებს გააჩერებს, მაგრამ მაინც ხო შეიძლება ეს ინფილტრაცია მოხდეს ამ ხალხის, ხო? ხო და აქ მე სხვა სიტუაციაში ვდგებით, ხო? ეს ადამიანები ჩვენ გვაქვს ან შინი მზად ვართ, აი სასამართლო რომელიც კრიმინალთან ბრძოლაში დაგვეხმარება, აი სუსი და შემდეგ, მაგრამ მიკვირს ხოლმე, როცა ადამიანები რომ სუსის გაუქმებას ითხოვს, ამავდროულად ითხოვს სუსის კარგ მუშაობას. ჩვენ არ მოგვისმენთ. აი მაგალითად სტრატეგია. სუსმა უნდა თქვენ გაფილტროს იმაში, რა ქვია, საზღვარზე. რა უნდა გაფილტროს? ხალხარ რომ ისინი ამის მოთხოვნა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ის თვის გწირდება რისთვის უხდით გიუჯეტა გასაოფრებელი ის ხალხი არ გადამრიო რისთვის ჭირდება რეებს მეუბნები თუ ბრალო წესიერის სპეცსასახური თუ საჭიროა სხვა ამდა შექმნა ამ ხალხს მოთხოვო რომელიც მართა პოლიტიკურ პროცესშია ან ჩართული რომ მართლა კონდრაზორი დაკავდეს არასერიოზულია ხო და მე მაგას გეუბნები რომ რადგანაც ვერ ასრულებენ თავიანთ მოვალეობას და რადგანაც 22 მოქალაქე საუბრობს და ამიტომაც არის საჭირო სწორედაც რომ ჩაკეტვა და არის ფინანსური მოქალაქე
Pro tu adamiani biram le bis potential criminal shile bai kos vigas ko vigas sagas kamas darbaus vigas sagas shile bai sudi ga aketos amas chen unklavdebi tu ara zoga da chen am problemas unklavdebi tu ara imtori kha rusia is tu qazakhia tu vinsa unda ikos kho igivenari tipis problema gashteba kho vinsa unda shemoides bevri kho da akina gavneri visat lo adamian ragasebis davashnot modi imaze vipikrot rom erti khrim adamian romis gaurbis oms is Şemu ușor. Merge. Așa urtat. Chiar muri dați și instrumente. Bine, rogoiți magali te dragi. Tăușe să pari de răgaz pe care mi-ți spui. Arda ușor. Tu vreodată mi-ai şemu ușor? Rogoiți. Şi da, dîți choros. Rogoiți. Ce uzliă magali te turisti statusi răgaz am din Saris. Erti cel tu ați Saris. Da, mere. Am o mici. Turisti statusi Saris tot așa. Am istorat. Rogoiți. Tranzitul îi cneva. An dar ce bătă? Şi da. Şi da. Şi da. Sacre unde ți mărați? Şi da dau ați. Nu, da, am visnat la ce am vipicot, ai ies robot, da, vas goci, da, procese bit. Haos, vas nebt, stubi, dar asta e o ara, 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 უსაფრთხოების რისკებთან დაკავშირებით საუბრობდი და ანუ არგუმენტი ვერ მოვისმინეთ. Ჩვენ ყოველთვის ვიცით, რომ ყოველთვის თავის მოქალაქეებს საერთაშორისო სამართალში რაღაცის გასაპრავებლად, რომ კონკრეტული სამხედრო კამპანია ვინმემ დაუჭირა. გააპრავა ბრჭყალებში ვიზა. ხო, მაგრამ გავიგე, მაგრამ ფორმალური საფუძველი შეექმნა რუსულენოვანი მოსახლეობის დაცვა უკრაინის ტერიტორიაზე, დონეცკის და ლუგანსკის და ყირიმის Magaliti mă ucaz, da, economicul a șeleba, da, da, mi s-a butut. Vladikaukas și Alice Vigat, Avtom Rețhavi, Romelic, Kuehana și Mizgamoro, Gamuexes, Ucraini, Soms, da, Arunda Dagauic, des, Amadamias, chiar ga o protestebia ucrainiști, Tavis Drozeom, Rodesat, Masmiat, da, concretul, Admisicoc, des, AS Riskiro, unde ți-a sulit Ucraina și Jangiani, automatit, medicinist, Dahmare Bizgari și ai mașini Gamuexa, Rusetis Federației, Denis Ardagauic, des, ai Vladikaukas, Avtom Rețhavi, Șemodis, Kuehana și Romelic, economicul dolat, nișloan, zdai, IT specialist, Armak, Saubari, de RTU, Romelic, Celeba, Șemodis, Ragat, Smart Lakuni, din Amkok, Nespis, economicul dolat, Șemodis, Șenskve, Anaši, Mashoa, da, Sakmevi, perspectiva Arak, Sakartolus, Mokalake, Auto Samrit, Dat Sebuleba, și Mushaov, Ragat, Otslarat, Esadamieni, Radgan, David Iliaris, Arșeudziliak, Daim, Drostavi, იგივე მომსახურებას ატლარას დაუს. ეხლა თქვენ ეკონომიკურ არგუმენტს მომიყვანთ, რომ იაფი მუშახელია ბიზნესისთვის, იაფი მუშახელია, თუმცა რას უშვებით საქართველოს იმოქალაქეებს, რომლებსაც სამსახური დაკარგეს იმ პირობებში, როდესაც სამუშაო ადგილების დეფიციტი არის ქვეყანაში. Zogada desi masnișnă, sotul așa dinacă de didia, economica două izdeva, mohorebeli, uproia pat reschaus mancanas, masceva meti puli, sam reschaus ceva meti mogeba, dar și de gat, sectorul ești cneva, samușa od gileb, zogada economica asta mușa, simtor, asta ruar mușa odes, ahali bașu de ruiba de bămaș, nis bașu de artă, nu șomle, samușa od gileb, asta iar hteba. Pini, da, ce vreme meti adamieni, economica, și nu didarie, sa economica, da. Și e problema, imaș chiar un gomariu absolut, ce Uimedo, ეს ეგ სამუშაო ადგილები გვაქვს.
Հոսացիս դասակտեղա, սա չեքնիս դովլած։ Եկոնոմիկաց, դուղս դա սամուշավատ գիլեմիս կապս, սամուշավատ։ Հա պրոբլեմատ ու մագալիտատ ամը էրդծլիան դարչին սոտա սամթով դե շովան ծիրեպտ։ Աշել է բանդյուզլությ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  Հասույսանդրով, հետ ուետրով արգետ կեց այդ Հուսետիս ճաշիոտա, այդ ուկայինսին իմ ու մետոդա, չույն առջոր դեպիտ, խո, Հուսետի հասաց Հուսետ ունդա իմասիտ խով են, խո, ես խո, մինում տեստի է, ոսա ուկայինս պեզիդենտի է Հաղացրով մեզ ուտեսիս խարեստարեսրով թու ճարշի միխավ թա արգաց ախույդ է, թու մայց այպային չաբարդի տա ագեպտել ինստրուկցիը միս էր երոգոր չաբարդն են տարսեշեմ դեք, ես է գես պոզիցիարով, Վերումներպիտրով արշեմ ոխույդ ես խարիքնել պասցոր։ Եխա ամիտով ամնացվել չէ զոգայատ իմ է դիա բերի թանխտեպա։ Վիղացելի աղտախտեպիան մարը միսի Բամբո, շետ ու ես արգես մում, եկ արի սիտիշ, իկիտ մոգի պրանով, առա նաշտուաշի առարի եկ եմությունի ունես, առաս սորաղաց ասիճա, հակսենք ու չկրտեպա, շենի պոզիսեմտը գամանդի բանդի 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 Հաղտեմիտ, խոյ հաղաց իսկոյդ միկովս, բերդի ամպարոց խամետոս շատրով, շետար էվուլի մաղ է, պոսից բաղդացելի, սուրտար ամդերիմիտ գիստին դավդերով, այասը սիտուածիա, այդ խամետոս մողացելի ագեր, զոգադի միգրացիոն մակա� Սերյուզ ուղատ Հուսեց ոտեսնի դաճրդեպա ես սաբավի հաղացրով, Հուսեց մոգալակերս աթիատրսի տորմուզատես մետի անակլեմ ետ ամիտով, ումս ժիմիս ինամդեք դա զելենսկիս գադակենիպտեր հաղաց սիսուլել է բիդա, ասեմ դիս ռուսուլ պոլիտիկար, ոսյամ նչ հարայուս առասուս աչիրդեմ ռուսետ պոլիտիկաս, Հաշտուղ է շեսա
გამჭირვალე რომელიც ჩვენ მოქალაქეებისთვის იქნებოდა გასაგები რეგულირებადი ვერდი არ გაგიზევებს პოლიტიკა ქვია მაგას სამარცხვი რეგულირებული უნდა იყოს საზღვარზე რუსეთის ფედერაციის მოქალაქეების შემოსვლა ეთანხმებით ამ არგუმენტს თუ არ ეთანხმებით რა მიზანი ექნება რა რა გაუმჯობესდება ეხა თავიდან მოიწევს თავიდან არ დაიწყებს რასამდე ნუ დავიხოთ ამ პოლიტიკოს რისკი არსებობს ამას ვაკეთებ და ამ რისკს ვაჭრობ შეიძლება რეგულირებული რაღაც ზოგადი სიტყვა კონკრეტულად რა გიდა სამი თუ შემოშვა ერთ ინსტანციად რა შეცვლი ამით